თვითონ დღევანდელი დღე ამას გვეუბნება. ამას ღაღადებს, მაგრამ ჩვენ გვესმის კი ეს ღაღადი. ვაი რომ არა. არ ვიცით რანი ყოფილვართ. არ ვხედავთ რანი ვართ. ვერ გამოგვისახია რანი ვიქნებით. არ ცოდია მე? ასეთი კიდო. ასეთი კიდო. Partnership bir arkadaşlar şu an bizlerle sonra sevgiyle sevgilerimle bir saksafon sözü ve sanki partnerliğe გატირეთ ყველა და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამ ხელა სიტყვისთვის, ამ ხელა სიყვარულისთვის, რასაც მე პირადად გრძნობდი ყოველ თქვენთაგანის აი ამ ცრემლიან დუმილში. და მე ახლა მინდა მოვიწვიო და შეგახვედროთ ადამიანი, რომელმაც აი ესე ოპტიმისტურად და ლამაზად დაგვიმთავრა ეს ყველაფერი. მაია, მოდი, 14 წლის მერე სიურპრიზიც ეს არის თქვენთვის. აი ეს გოგონა აეროპორტში რომ ჩავაგზავნე ესაც მაია კილაძე, რომელმაც გადადგა ეგნა ბიჭი იმ ჭაობიდან ამოვიდა და სამშობლოს დაუბრუნდა. და დღეს აქ არის და აქ ცხოვრობს. ცოტა გეცნია მეთქი, იმიტომ ისევ ემოციაში ვარ, რამდენჯერ ვიყურებ ამ ფილმს და თითქოს პირველად ვიყურებ. თორეს ყველაფერი გავიარე. მადლობა უცებ გეტყვით 14 წელი ვიცხოვრე ზუსტად ნიუ-იორკში და საშინელ მეგაპოლისში. რა თქმა უნდა მძიმე იყო, თუ არა დედა ეკლესია. მე პირადად ვერ გავძლევდი. 2003 წლიდან გაიხსნა ნიუ-იორკში ქართული ეკლესია, სადაც გალოცინე დღიდან გაიხსნა და თირამე მინდა ვთქვა, რომ ქართველი რა თქმა უნდა გაჭირების გამო მიდის საზღვარგარეთ, მაგრამ არ ივიწყებ თავის ქართველობას არსად. Parades რო დასვა ალბათ იქაცავე თავის პატარა საქართველოს მოიწყობს ქართველი. ჩვენ ვთილობთ რომ ჩვენი თუნდაც გალობა, რაღაც კულტურა, ჩვენი გაგვეტანა. დავდივით სხვადასხვა ძალიან ბევრ მართლმადიდებლურ ამერიკულ ეკლესიებში, რომელიც გვიწვევენ, იმიტომ რომ ქართული გალობა რომ მოისმინეს, პირველად ჩვენი, და ხდებოდა ძალიან ბევრი ჩვენი მოწვევა სხვა ეკლესიებში, ჩვენი გუნდის. რა თქმა უნდა, ყველა აღფრთოვანებულია ჩვენი ქართული კულტურის ისტორიით და სამწუხაროდ ქართველი ვიწყებთ ამას. ამერიკელი რომ მოინათლება მართლმადიდებლურად, რა ვიცი რა იყო პროტესტანტი თუ კათოლიკე მანამდე უფრო მოშუნია. და მე ბევრი ვისწავლე, ღმერთმა ძალიან საინტერესო ხალხი შემოხვედრა ამერიკაში და რა თქმა უნდა შემთხვევით არაფერი არ ხდება, არც ქუთანი არ ჩამოსულა შემთხვევით ამერიკაში.
და სულ ვამბობ, რომ არ დამოვიწყდება ის მომენტი, როცა იყო ჩვენი ეკლესიის გახსნა. აი, როცა მეუფე დიმიტრი ჩამოგზანდა, გალობთ იქ გუნდი, შემოვიდა ორი ჩოხოსანი, ლექსო და ზვიადი და თითქოს რაღაც მთელი ჯარი შემოვიდა მაშინ ჩვენთან. რაღაც ძალიან ქართული შემოიტანეს, ძალიან კარგად შემოიჭრა ჩვენ სულში. იყო ამათი ფილმების ჩვენება, ნუ მიწისჯული მაშინ იქმნებოდა, მაგრამ ჩამოიტანეს თვითონ საქართველოს ხერხემალი, რაც არის სერია ფილმების 5 ნაწილიანი, გვირგვინი იყო მე მიწისჯული. და იქ იყო სხვა შტატებში ამ ფილმის ჩვენება. ამ ფილმმა თავისი სათქმელი, ახლა რაც ეხება მიწისჯულს, თქვა უკვე, იმიტომ რომ ვინც ნახულობს, ჯერ გეგმა მარტო ის რომ მათ დაიწყეს სკოლებში ჩვენება, რამ ხელა კარგი იდეა იყო ჩადებული, რომ ბავშვებს აჩვენებდნენ ამ ფილმს. თუნდაც ერთმა და ორმა რო თქვას, რომ მე და თქვა კიდეც, რომ მე ამერიკაში მინდა სადმე სხვაგან წასვლა მინდოდა და სურვილი აღარ მაქვს უკვე წასვლისა. იმიტომ რომ ყველას გონია აქ, რა თქმა უნდა, ყველა გარბის ღვარდის ფერფერებში აქვს წარმოსახული იქ. თუ არ გაგწურეს ლიმონივით ორ კაპექს არავინ არ მოგცემს ისე. ასე რომ მადლობა ხალხს, რომელიც კიდევ არსებობს საქართველოში ესეთი, როგორიც არის სტუდია გუთანი, ამ ხელა შრომას წევს. და მადლობა უფალს, რომ დამაბრუნა საქართველოში. ევუსურებ ყველა ემიგრანტს. იქ სრულყოფილი ბედნიერი არავინ არ არის, ეს არავინ არ დაიჯერებს. ყველა სააბულში ყოლა 14 წელი ვიცხოვრე, მაგრამ არც ერთი წელი, არც ერთი დღე არ ყოფილა ჩემს ცხოვრებაში საქართველოზე დაბრუნების ფიქრის გარეშე და ამიტომ ყველას ვუსურებ და ღმერთი შეეწიოს, რომ ისში გადალახოს დილემა წასვლა არ წასვლის, რომ ყოველთვის აქვს ადამიანს, მაგრამ თუ შენ უფალი გონებას გაგინათებს, ამას წინ არაფერი ვეღარ დაუდგება. ღმერთმა მშვიდობით დააბრუნოს, მალე პირობა მივეცი, რომ ჩემს გულში იქნებით მეთქი, ყველანი თქო და ასე ვატარებ. ეხლა კახეთში ვარ მოსალოდსა ჩამოსული ჩემს მეგობრის ოჯახში და რა ვიცი, აი ეს ღმერთმა ყველა დააბრუნოს საქართველოში მშვიდობით, მადლობა უფალს ყველაფრისთვის. რითმანუელში ფსევდონიმს საბავშვო სკოლა ინგლისურად ტელევიზორში ინგლისურად შოუები მეზობელში ინგლისურად და ის საფრთხე როგორც როგორც შეება ბავშვთან საუბრობთ არ არის ბავშვს ეს ბავშვები აქედან ჩემი ბავშვებთან რამოდენიმე ბავშვი გამოვა ქართული მენტალიტეტის რამოდენიმე ბავშვი და მე დავიჭირდა უკვე ქართულად ლაპარაკი აი ასეთი სავსები, აი ასეთი მნიშვნელოვანი დღე, რაც მეტი გვექნება, უფრო მეტად ერთსულოვნები, სრულყოფილები ვიქნებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენ საერთოდ თქვენი საქმისთვის. მდიდარი ადამიანები ვართ ჩვენ ქართველები, დიდი საუნჯე გვაქვს პატრიარქი ბრძანებს, რომ გაჩენებას ვიუნჯებთ სამშობლოს სიყვარული, ჩვენი მიწის ცისძაფილი მართლაც დიდი გვაქვს და დიდრები ვართ და ამ სიმდიდრეს გავუხდით ერთსულოვნები. დიდი მადლობა. მე მინდა წეგან ფილმში ვნახეთ გურჯაანელი და ლალიკო, ჩვენი ლალიკო ვიღაცა სოფლიდან წამოს და ლალი მეტრეველი იყო. ჩვენ ფილმში მე მგონი ბევრი იცნობთ მას და დილას ველაპარაკი აქ წამოსვლამდე. და იმ ხელა სიყვარული და სითბო დამაბარა და ჩემ გურჯაანს ჩაეხუტეთო ჩემს მაგივრათო და მოდი აქედან სიყვარული ტაში დავახსნათ ლალი მეტრეველი უცხინვალესი ქართველი და ჩვენი დიდი თანამდგომი. მე მინდა ჩვენს ლეგენდას, ჩვენს შესანიშნავ მამულიშვილს უბრალოდ დიდ ქართველს ფრიდონ სულაბერიძეს ვთხოვოთ ამის გაზრდილი. მოგესალმებით. მართლა ძალიან ძნელი იყო ამ ფილმის ყურება, მაგრამ მერწმუნეთ რომ ჩვენი ცხოვრება მე უკვე 72 წლის ვარ და უცხოეთში დავდივარ და ხვდები აი ემიგრანტებს. მათ სახეზე მე ბედნიერება არ მინახავს. მე მინახავს ცრემლი, მე მინახავს ხვეწნა, რომ წავიდეთ აქედან, წავიდეთ ჩემს ქვეყანაში, ჩემს სამშობლოში და მართლაც მინდა გითხრათ, რომ უსამშობლო ადამიანი, უბედური ადამიანია. სამშობლოს გარეშე ცხოვრება მართლაც წარმოუდგენელია. ჩვენ ხომ მივდიოდით და დავდივართ დღესაც უცხოეთში, მაგრამ მე რომ ვინმე მითხრას, რომ იქ უნდა დავრჩე რამოდენიმე დღე, შეიძლება გული გამესხდეს. მე არ შემიძლია ასეთ ცხოვრება გარდა ჩემი ქვეყნისა. მე შევხვედრი ვარ ძალიან დიდებულ ადამიანებს. აქ იყო ბალანჩინი, იყო სხვა ადამიანები, რომლებიც აქ არის ფილმში
და არც იმათ სახეზე ადამიანი საუბრია მათთან და ყოფილვარ და არც მათ სახეზე არ მინახავს კარგი, ესე იგი აი რო ის არის დამშვიდებული, რო ის არის დაწყნარებული, რო ის არის გახარებული და ბედნიერი. ბედნიერია ის ადამიანი, ვისაც სამშობლოა. ბედნიერები ხარ თქვენ, როცა საქართველოში ხართ და ჩვენ ვართ საქართველოში და ჩვენ ყველა მერთად, სულ ყველა მერთად. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომელმაც გადაიღეს ეს ფილმი და ეს უნდა ნახოს თელმა საქართველოს, ყველა ქართველმა და ჩვენი ვალია, ქართველების ვალია. თელი საქართველოს ვალია, რომ საქართველოს დავაყენოთ ფეხზე, საქართველოს კარგად იცხოვროს. ჩამოდა ყველა ნახოს, რომ საქართველოში ცხოვრობენ ბედნიერები, ქართველები არიან ბედნიერები და ეს იქნება მაგალითი იმათთვის, რომლებიც უცხოეთში არიან. ისინი ჩამოვლენ, იმათ ერთი სული აქვს საქართველოს ჩამოვიდნენ. აი რომ აქ ქალბატონი იყო, ეხლა გამოვიდა, აი ფილმში რო უყურებდი, ისეთი სახე არ ქონდა ბედნიერი. და ეხლა რომ გამოვიდა და თქვენ წინაშე სიტყვა თქვა, ის ბედნიერი იყო, აი სახე დაწყნარებული, რაღაც არაჩვეულებრივად გამოიყურებოდა. მე მინდა კიდევ და კიდევ დიდი მადლობა ჩემო კარგებო, დიდი მადლობა იმ ქართველებს და მართლაც მთელი საქართველოს დავირაზმოთ, მთელი საქართველოს ფეხზე უნდა დავდგეთ, რომ საქართველოს გახდეს ბედნიერი, გაბრწყინებული, გაერთიანებული და ყავდეს ისეთი მამულიშვილი, ისეთი ადამიანი, ისეთი ტრადიციული, როგორც არის დღეს ახალ მთავრობაში ჩვენ ბიძინა ივანიშვილი, რომლის იმედი მე მგონი ყველას გაქვს. მე მაგ და მინდა რომ აი ეს იყოს რაღაც საოცარი დღესასწაული, რომ საქართველოს გაბრწყინდეს, საქართველოს ადგეს, საქართველოს საოცრება მოხდეს, რომ იყოს ბედნიერი ყველა ქართველი. და ის ადამიანები, რომლებიც უცხოეთში არიან, სულ ყველა ჩამოვიდეს. მე ახლა ბევრი რამის მოყოლა შემიძლია, მაგრამ ძალიან ბევრს ვილაპარაკ, ამიტომ არ მინდა ძალიან სუდათა ვარ, იმიტომ რომ ეს ფილმი რო ვნახე ძალიან იმოქმედა ჩემზე. ამიტომ დიდ მადლობას გიხდით, რომ აი ესეთი ყურადღებით, ეს სიყვარულით მობრძანდით და აი ეს ვნახეთ ეს ფილმი. დიდი მადლობა. ის დღესაც იწერება თავდადებულ მამულიშვილთა ოფლითა და სისხლით. ასეთები კი მრავლად არიან მიმობნეული საქართველოში თუ საზღვარს გარეთ. საჭიროა მხოლოდ მათი თავმოყრა დიადი მიზნით. როგორ უშუალოდ ჩვენ სამშობლო ქვეყანას. აი, საქმე, საყოველთაო ქართველ. ჩვენი მეორე ლეგენდა ბატონი თენგიზ უთმელიძე. ინო რამიშვილთან ერთად ცეკვავდა ქართულს. მე მეორედ ვნახე ეს ფილმი და სიმართლე გითხრათ არის ახლა უფრო იმოქმედა და ალბათ რამდენჯერაც ვნახავ და თქვენც ალბათ მოგიწევთ ხერჯელ არ შეიძლება ემოციის გარეშე ვყუროთ ახლა ფრიდონმა ჩვენმა საყვარელმა და სახელოვან ადამიანმა ჩემი სათქმელი თქმის თქვა იმიტომ რომ ჩვენ ერთად დავდიოდით და ის რაც თქვა ეს მინახია გამისცია მე არ მინდა რომ დავამატო და მე ცოტა ადრე მივედი ფილმზე ადრე 3 წლით ანსამბლში ეს იყო 1947 წელი როცა პირველად გავიდა დიდ მოგზაურობაში დიდ გასტროლებზე სუხიშვილების ანსამბლი და პარიზიდან დაიწყო შემდეგ დიდი მოგზაურობები და პარიზი რატო ამოგვიწეთ მეგობრებო ყველაზე დიდი დიასპორა ქართული ემიგრაციის მაშინ იყო პარიზში და ჩვენ რო პირველი კონცერტი ვიცეკვით ჩვენ ვერავინ ვერ ვნახეთ მაშინ სხვა დრო იყო კომუნისტების დრო იყო და დარბაზიდან მქონდა ესა წყნარი ცეკვე ძველი თბილისის სურათები და დუდუკი უკრავდა ესე და თავადები და ზიანები დოქები გვედრა წინ და დარბაზიდან გაისმა ქვითილი ქართველები და მაშინ ვიგზენით რომ ან 2500-იან დარბაზში ქართველები იჯდნენ ჩვენი სისხლით და ხორცით რო დამთავრდა კონცერტი გვეგონა რომ მოწვიდებოდნენ და გადაგვახოვდნენ მაგრამ სამწუხაროდ ვერცერთი ვერ დავინახე რო გამოვედით გარეთ ფრანგები მოდიოდნენ ავტოგრაფები და ქართველები ვერ დავინახე მეორე მხარეს იდგნენ ქუჩის მეორე მხარეს და იქიდან გვიყურებდნენ იმიტომ რომ ეშინოდათ იმათ რომ ჩვენთვის რამე არ ევნოთ რომ მოსულიყვნენ მაშინ კიდევ ვიმეორებს რა დრო იყო მაშინ მაგრამ ნელ-ნელა მე გალღა ყველაფერი მე მეორედ ვიყავით მესამედ რა თქმა უნდა გავიცანით ყველა ოჯახებში დავდიოდით და მე ვეთანხმები ფრიდონს არც ერთი ადამიანის არც ერთი მეტნაკლებად კარგად მაცხოვრებლის ქართველი ემიგრანტის მაშინდელი ემიგრაცია მეთქოლობაში არც ერთი სახელზე ბედნიერების ნიშანი არ გვინახია იყო ცრემლი იყო ტირილი იყო მოგონება იყო სურვილი გადაეცით საქართველოს
და მე ამას ენათოს თქვი, როცა გვაცილებდნენ ეს ემიგრაცია მოვიდა აეროპორტში, ძირითადად ეს 49 წელია ახალი იქ შევხვდით. ერთი ძალიან ჭარმაგი, ხმიერი, მოხუცებული ადამიანი მუხლებზე დადგა და ბატონ ილიკო სოფიშვილს მოექვია მუხლზე. ბატონ ილიკო ძალიან შეთუხდა და წამოაყენა ეს მოხუცე ადამიანი და ახლა ამ მდგომარეობაში ჩავარდებოდა და ასეთი სიტყვები უთხრა იმ ადამიანს. ჩემო ილიკო, მე შენ მუხლებს კი არ ვეხვევი, მე ფეხს ვეხვევიო, 2-3 საათის შემდეგ საქართველოს მიწაზე რომ დავაწყოთ. აი ესეთი ძრაფი ემოციების ქვეშ ვიყავით ჩვენს და მე მინდა რომ მეთანხმები ფრიდონს, ჩემო ფრიდონ შეთავაზდეთ მადლობას ვერცდი. ბატონ ზვიათს, ბატონ ლექსოს, ბატონ ლევანს, ყველა იმ ჯგუფის წევრს, ვინც ეს საოცარი ფილმი გადაიღო. საოცარი თავისი შინაარსით, თავისი დაფიქრებით, რომ დავფიქრეთ ქართველები, ეს ფილმი მართლა თელმა საქართველოს უნდა ნახოს, რომ უფრო მეტად შეუყვარდეს ყველას, ყველა ქართველს თავისი მიწა-წყალი. და დადგეს ის დრო, როგორც ჩვენი უწმიდეს და უნეტარესი ილია მეორე ამბობს, მე ოპტიმისტი ადამიანი ვარ და ყველა ქართველი ოპტიმისტი უნდა იყოს, რომ ლაზარე როგორც აღდგა, ისე აღდგება საქართველოს და გაფრთხილდება და ღმერთმა ასე ინებოს. დიდი მადლობა. საქართველოს თვითმფრინავ ქართველზეა დამოკიდებული. ჩვენ უნდა ჩვენში გადავარჩინოთ ჩვენი წილი საქართველო. მომავალ თაობას ჩვენ უნდა შევუნარჩუნოთ ეროვნული კულტურა და სულიერი ფასეულობები. საქართველო აუცილებლად იცხოვრებს და მოესწრება ძნელად საკითხებს. უფალი თავისი იდუმალი, ყინული, მაგრამ გადამრჩენელი გზებით გვატარებს. რათა თვითმფრინავი ჩვენგან ვითარცა მამასთან დაბრუნებული, დამდაბლებული და შეჭრილებული უცხები შვილი, გულში ჩაიკრას და სიხარულით აღსილმა საზეპუროს უთხრა გაშალოს. მე მინდა ვთხოვო თავისი აზრი გამოთქვას გურჯაანის კულტურისა და სოციალური სამსახურის უფროს ქალბატონ ზიანები ერქეს, თუ შეიძლება. უპირველეს ყოვლისა, მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამ დიდი საქმეს, ამ პროექტის ორგანიზატორებს, ამ ფილმის გაკეთებისთვის და ჩვენამდე მოდამისთვის. მე პირადად მეორედ ვნახე ეს ფილმი დღეს და ცრემლი ვერ შევიკავე. განსაკუთრებით შემაშფოთა საზღვარგარეთ დაბადებული მომავალი თაობის ბედმა, რომლებიც უკვე ჩვენები აღარ არიან და რომლებიც შეიძლება მართლა აღარ დაგვიბრუნდნენ. მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ და ასევე მოუწოდებ ყველას, რომ მე წავიკითხე იქ დისკის ყდაზე, რომ ილია ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი საქართველოს პატრიარქის ილია მეორის სურვილი არის, რომ ეს დისკი უნდა იყოს ყველა ქართველის ოჯახში და მე გთხოვთ ყველას და მოუწოდებ, რომ ყველამ შევიწინოთ ეს დისკი, რომ გავალთ აქედან. ეს იქნება საქველმოქმედო და ყველა ჩვენგანის ოჯახში მართლა უნდა ინახებოდეს. იმას ვით საქართველოში ბრუნდება. შევიწოდე დაფერდე საქართველოს. ყოვლისა მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მობრძანდით დღეს აქ ამ ფილმის პრემიერაზე გურჯაანში. ერთი რაც უნდა ითქვას სტუდია გუთანის მიმართ, ეს არის ჭეშმარიტად პატრიოტების შემოქმედება. ნებისმიერი ადამიანი, ვინც სტუდია გუთანშია გაერთიანებული, ყველანი არიან პატრიოტები, ქვეყნის მოყვარული. და პატრიოტობა ჩემთვის არ არის თქვათ მარტო სიტყვა და ხმამაღალი რაღაც. მაჩვენე რას აკეთებს შენ და გეტყვი პატრიოტი ხარ თუ იცახ. და სტუდია გუთანი სწორედ იმ დიდ საქმეს აკეთებს, რომელიც ეროვნული საქმეა. ეროვნული საქმე გახლავთ ახლა ყველამ კარგად ვიცით ჩვენ რომ თავიდანვე ითქვა ზვიანმა ბრძანა რომ ქართველი კაცი თავის ქვეყნიდან არ მიდის თუ უკიდურესი გაჭირვება არ აქვს. და ჩვენ დასაუბედუროთ საქართველოს მოხდა. იმ ვითარებაში და იმ მდგომარეობაში, რომ დადგა
ქართველების ფიზიკურად გადარჩენის მომენტი. პატრიარქის სიტყვებიც იყო აქ ნახსენები, ჩვენ უკვე ვიყავით უბსკურის პირას, ერთი ხელისკვრა და გადავიჩეხებოდით. მაგრამ ისიც აღინიშნა და მეც ვიტყვი და გავიმეორებ ყოველთვის, რომ საქართველო ღვთისმშობლის წილხვედრია და როგორც ჩანს, მაინც ღვთისმშობელი გვფარავს ჩვენ. და აქ ბატონმა ფრიდონმა, ბატონმა თენგიზმა აღნიშნა, რომ თუ ჩვენ თვითონ არ გავანძრიეთ ხელი და თუ რაღაც არ გავაკეთეთ, არაფერი არ გამოვა სხვანაირად და ყოველთვის სხვაგან ძიება იმ მიზეზებისა, რაც ჩვენ თავს არის, დასაკვირველია სიკეთეს არ მომიტანს. მე მაინც მინდა კიდე გავუსვა ხაზი იმას, რომ ეს ფილმი არის მრავალმხრივ საყურადღებო და მრავალმხრივ დამაფიქრებელი. აქ ძალიან კარგად არის მოცემული თვითონ ფილმში ის ეტაპები, როგორ ხდება, თქვათ, ემიგრანტის იმ ცხოვრებაში შესვლა. აგერ ქალბატონმა მაიამ მოგახსენათ და ძანა, რომ 14 წელი პატარა დრო არ არის ქართველისთვის და როცა ქართველი წასული აყრილი თავის მიწაწვლიდან სხვა ქვეყანაში ცხოვრობს, აი ითქვა აქ და მე დარწმუნებული ვარ, ყველა ასია. ერთი დღე, ერთი წამი, ერთი მომენტიც არ არის საქართველოს ფიქრის გარეშე. რა თქმა უნდა, ნელ-ნელა ხდება ის, რომ ეგუებიან ცხოვრებას ყველაფერი, მაგრამ მე მაინც მაქვს ესეთი განცდა ყველაზე დიდი ტრაგედია, რასაც ეს ფილმი გვაჩვენებს, არის ბოლო მომენტი. იქაური, იქ დაბადებული ბავშვების მდგომარეობა. რომ ბავშვი, რომელიც სხვა მიწაზე, სხვა ქვეყანაში იბადება და თავის მეტყველებას ლაპარაკს იწყებს იმ ენაზე, სადაც დაიბადება, აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ის ქალბატონი რო გამოდის და ამბობს, რომ როგორ საქართველოს ჩამოსული აქ იქ დაბადებული გაზრდილი აქ რო ჩამოდის, მე აღარ უნდა წასვლა და თქვენ რატო ფიქრობთ იმას, რომ ეს პატარა ბავშვი, რომელიც აქ დაიბადა, იმას მოუნდება და რასაკვირველია არ მოუნდება. არ მოუნდება, იმიტომ რომ ადამიანი ყალიბდება იმ გარემოში, სადაც დაიბადება და სადაც გაიზრდება. მაგრამ ამ ფილმის მნიშვნელობა კიდევ და თქვათ, აი ისიც ჩვენ რომ პატრიარქმა კურთხევა მოგწია, ჩვენ რომ მოგველო მთელი საქართველოს დავდივართ ჩვენ და საბედნიეროდ, ეს იმისთვის არის, რომ ყველამ ჩვენ თვითონ ვიფიქროთ, რა გზები შეიძლება მოინახოს იმისთვის, რომ ის ხალხი დაბრუნდეს აქ. უპირველესი, როგორც ბატონმა თენგიზმა ბრძანა და მეც ვეთანხმები ამას, რასაკვირველია, ეს არის ჩვენი ქვეყნის ბედი. თუ ჩვენ ქვეყანაში არ დაიწყო ის ცხოვრება, რომელიც მოიტანს სამუშაო ადგილს, რომელიც მოიტანს კეთილდღეობას, რომელიც მოიტანს სიმდიდრეს, იმიტომ რომ არ შეიძლება საქართველოსნაირი ქვეყანა იყოს ღარიბი, არ შეიძლება. კიდევ ამბობ, ეს არის მართლაც 60-ის წილი, რაღაც ერთი პატარა უფლის და ღვთისმშობლის წილხვედრი. როგორ შეიძლება აქ ქვეყანაში შიმშილით ყდებოდეს ადამიანი და ისიც უნდა ითქვას, რომ თუ კი თვალს გადავავლებთ ჩვენ საქართველოს ისტორიას, არც ერთ დროს, არც ერთ ეპოქაში, მიუხედავად უზარმაზარი გრევისა, უზარმაზარი მტრების შემოსევისა, საუკუნეების განმავლობაში, თქვათ, იგივე მონღოლთა ბატონობა რო ავიღოთ, არ ყოფილა შემთხვევა, რომ ქართველი კაცი შიმშილით მომკვდარიყოს. მაგრამ მე-20 საუკუნეში და 21 საუკუნეში ამის შემთხვევები საქართველოში იყო. ამას შეიძლება არ ამხელებდნენ და ეს, მაგრამ მაინც ჭირი თავის თავს არ დამალავს და სწორედ ეს არის აქ თავარი. რასაკვირველია, გაექცა ისევ ქალმა იმარჯვა, ქალი გავიდა, რომ შეენახა თავის შვილი და სულ მახსენდება ხოლმე ცარცის წრის ის მომენტი, როცა დედინაცვალი თუ დედა ბავშვის გაგლეჯაზე რო არიან. დაახლოებით საქართველოს აი ასეთ მდგომარეობაშია და რა თქმა უნდა, ეს ფილმი და სხვა ფილმები, რომელიც გუთანმა გადაიღო, ეს არის შემოძახილი გამოფხიზლების ზარების დარისხვა, რომ გამოფხიზლეთ ჩვენც და ჩვენ ვცდილობთ და გავაგზავნეთ რაღაც ნაწილი უცხოეთშიც, რომ ის იმ ქართველებმა უნდა ნახონ, რომ არ შეიძლება საქართველოს კაცი არ შეიძლება სხვაგან. აი იყო აქ ამაზედაც ლაპარაკი და ბატონი თენგიზი, ბატონი ფრიდონი შესანიშნავად იცნობენ აი იმ ემიგრაციას, რაც იყო ის ძველი ემიგრაცია. მაშინ უამრავი ხალხი გავიდა, თქვათ, აი 21 წლიდან დაწყებული, დაუშვათ, მაგრამ სულ ყველას
ამოხდა სული, ვინც ვერ ჩამოასწრო აქ და ვინც ვერ ჩამოვიდა, ყველას სამშობლოს ნატრაში აღმოხდა სული. აი ეს ამას რო გადავურჩეთ ჩვენი ვალდებულებაც არის რომ რაც შეგვიძლია როგორც შეგვიძლია ეს ხალხი როგორმე დაბრუნდეს საქართველოში. და რასაკვირველია კიდევ ვიმეორებ უპირველეს ყოვლისა ეს არის ქვეყანა უნდა დადგეს ფეხზე. ქვეყანა უნდა გაიმართოს წელში და ჩვენ რაც შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის უნდა გავაკეთოთ ვისაც რა შეგვიძლია აქ არ არის სხვა რამეზე მოთხოვნა რომ ჩვენი ქვეყანა აყვავდეს ისეთი იყოს ისეთი ძლიერი იყოს ახლა რო ვახსენებ თქვა დავით აღმაშენებელს და თამარ მეფეს აი ამას მაინც უნდა დაუბრუნდეთ თუ მეც ვერ გავაკეთებთ მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გითხრათ თქვენ დიდი მადლობა მინდა უთხრა სტუდია გუთანს რომლის წევრები ესე აი შემართულები ხმალამოღებულები შეიძლება იფას იღწვიან იმისთვის რომ აი ეს სულიერება მისცენ ჩვენ საზოგადოებასაც და დაანახონ ეს სიყვარული როგორც ბატონმა ზვიადმა ბრძანა იქ წასულ ჩვენ ემიგრანტებს იცოცხლეთ გაგიმოდით ბედნიერებად მოგიშალოთ მე მინდა გურჯაანის გამგებლის მოადგილეს ბატონ ზურაბ დანიელიშვილს თხოვ თუ შეიძლება მოგვახსენოთ თავი ხო ეს ერთ-ერთი იშვიათი შემთხვევაა იმისა, როდესაც კარგი ფილმი არის გადაღებული ძალიან სამწუხარო ამბავი. სამწუხაროა ის, რაც დაემართა საქართველოს, რომ ამდენი ადამიანი იძულებული გახდა სამშობლო დაეტოვებინა, აქ ვინც დარჩა მათიანი ცალკე წუხს, იქ ისინი ცალკე წუხან და მუდმივი ტკივილის მდგომარეობაში ვართ, იქ ისინი აქ ჩვენ. ფილმი კი ნამდვილად შესანიშნავია, აი ზუსტად აი სამწუხარო ამბავზე რომ კარგი ფილმის გადაღება შეიძლება, იმისი მაგალითია. ფილმშიც იყო მაგაზე საუბარი, ნუ დავიმშვიდებთ იმით თავს, რომ ყველა დაბრუნდება. არ იქნება ასე, ჩვენ ხო ვიცით. ალბათ ნაწილი, განსაკუთრებით ისინი, ვინც აქ არიან გაზრდილები, ნაწილი მაინც დაბრუნდება, თუ თვითონ ვერ დაბრუნდება, იმ ანდერს მაინც დატოვებს, რომ ჩემი გული მაინც წაიღეთ საქართველოშიო, ხო? მაგრამ ახალი თაობა დიდი ნაწილი მათი ალბათ ვერ დაბრუნდება. მაგრამ არ ნურც ამაზე გავიტეხავთ გულს. თავარი ის გაკეთდეს უნდა, რომ ქართველობა არ დაკარგონ იმათ იქ. და ხანდახან რომ ზოგიერთ ერთ შევნატრით ხოლმე რომ აი იმათ დიდი დიასპორა ყავთ და რამდენი დამხმარე ყავთ და რამდენი ხნის ამომღები ყავთ იმ სხვა ქვეყანაში. შეიძლება ეს გაჭირვება და ტკივილიანი ამბავი რაღაც გარკვეულ სარგებლიან ამბათაც კი ვაქციოთ, თუ სწორად მოვიქცევ. ხო? იმ ახალგაზრდა თაობას, ვინც იქ ცხოვრობენ, ქართული საბავშვობაღი თუ ქართული სკოლა თუ ქართული მენტალიტეტის გაზრდა, რომ მათ იცოდნენ, რომ ისინი ქართველები არიან. და როდესაც საქართველოს დაჭირდება, იქ ამოიღონ ამაზე ხმა და იქ თქვან თავიანთი საქმეები. ალბათ ეს იქნება ერთადერთი გამოსავალი. აი ეს მინდოდა მეთქვა. ამ ფილმზე ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება ეხლა რაღაც თქმა უნდა, მაგრამ არღის ალბათ უფრო მეტი და მეტის თქმა ყველა ჩვენთაგანისთვის გასაგები იყო და ალბათ ყველა ჩვენთაგანს გარკვეული ზოგს მეტი ზოგს ნაკლები ცრემლი მოგოდგა თვალზე. ეცრემლები დააბრუნეს. დიდი მადლობა ფილმის შემქმნელებს. დიდი მადლობა ბატონ ზურაბს. მართლაც სასიამოვნოა რომ იგი მოგზანდა და დაგვაფასა. მე მინდა უბრალოდ ზოგიერთი ჩინოვნიკის გასაგონად მოგახსენოთ, არა მარტო გურჯაანში, არამედ სულიად ზოგადად ვამბობ საქართველოშიც და მინდა რომ მათ გაიგონ. ელემენტარულად ჯერეთი ქვეყნის ჭირისუფალი უნდა იყოს, როცა ხელისუფლებაში მოდიხარ და ისეთი ჭაპანი უნდა გაწიო, რომ მართლაც მოსალოცი კი არ იყოს ხელისუფლებაში მოსვლა და თანამდებობაზე მოსვლა, არამედ ეს იყოს მძიმე ტვირთი და ეს უნდა ზიდო. ეგ არის. შევახსენებ ლევან გოთუას სიტყვებს, კიდევ ზოგ-ზოგიერთებს, ხელისუფლება მიდი მოდის, მაგრამ სამშობლო რჩება. და სტუდია გუთანს არავის დასაყუდრებელი არაფერი არ ჭირს. ეს ისე ზოგადად მინდა იცოდეთ, გამგებმა გაიგოს.
მე მინდა მადლობა გადაუხადო როგორც ეგან აღვიჩეთ ქალბატონ ნინოს იმისთვის რომ ეს ყველაფერი რამდენჯერმე შევხმედი და უცებ ოპერატიულად მოგვარდა ქალბატონ რუსო ჩიტაურს აუცილებლად ქალბატონ ეკაბეროშვილს ამ შესანიშნავ ვაჟკაცებს რომელმაც დაამშვენეს ჩვენი დღევანდელი საღამო და მე მინდა გითხრათ რომ ისინი მრავალჟამიერით დაასრულებენ ამას ჩვენი მამების გამოსვლის შემდეგ და სტუდია გუთანმა მიიღო გადაწყვეტილება რომ ჩვენი ფილმები დააჯილდოვოს და ჩვენი ლეგენდები დააჯილდოვებენ ამ ბიჭებს სწორედ ჩვენი დისკებით და ჩვენი ფილმებით რომ არა ხო და ყველაზე გამორჩეული და მთავარი მადლობა მინდა უთხრა ჩვენი სტუდიის დიდ მეგობარს არაჩვეულებრივ ადამიანს არაჩვეულებრივ ქართველს ქალბატონ ეკამ ჭედლიშვილს ყველას მოგეხსენებათ მისი სახელი და გვარი რომელიც ემწუთში აქ არ არის მაგრამ რასაკვირველია ჩვენ შევხვდებით აქედან რომ წავალთ და მინდა ვთქვა რომ ერთგვარი დიდი კედმოხრა გააკეთა გურჯაანის მხრიდან სტუდია გუთანის და ჩვენი სტუმრების მიმართ ეს მინდა რომ ყველა მიცოდეთ უღრმესი მადლობა ყველას მოგზაურობისთვის უღრმესი მადლობა დაფასებისთვის მამებო ხო თქვენი სიტყვაც მოგვახსენოთ და მე ერთი კაი მრავალჟამიერით მართლაც აი ძნელია ამ ფილმს უყუროს ადამიანმა აუღებლებლად და ცრემლის გარეშე მოვთხოვთ ხო და ეს არა ვარ აქ იმდენი აი პატრიოტის დიდი სურვილია რომ ამ ფილმს ყველა ქართველმა მოყუროს მე პირადად დიდი ველოდებით უყური ამ ფილმს და ვერანაირად შეიძლება მაგრამ ყველაზე მეტად რამაც ამაღლებოდა და ამაფიქრა აი თავობის პედრია რომელიც უსხოეთში იბადება და რომელმაც არის ის ფაქტიურად სამშობლოს შესახებ არაფერი და ძალაუნებურად ასია ის ქართველად კი ეცოდინება რომ ქართველია მაგრამ ქართველი საბარით არის რო ვიკითხოთ რომ დავასვათ ეს კითხვა საერთოდ აი ეს წამოწყება იმდენად დიდია იმდენად საშურია რაც აი თავდადებული ადამიანმა წამოიწყეს მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ერს ყავს გონიერი ადამიანები რომლებიც საქმე იმაშია რომ აი ამ დაავადების სამსნეულების შენიშნება რაც ჩვენ ერს ჭირს არ ყოფილა ადვილი თითოეული ჩვენთაგანი ვერ ხედავთ ამას იმის როგორც უნდა ხედავდეთ იმიტომ რომ ყოველდღიური ჩვენი ცხოვრება ეს გართობას იამონებას აღგონავი ისეთ ხილში გვაგდებს რომ ვერ ხვდებით რა დღეში ვართ და თუ აი ეს ხომალდი თუ კი იძირება მაშინ რას ვაკეთებთ რას ვაწყობთ და რას ვიწყობთ ამ პრობლემით ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი თუ კი ხორციელი სნეულების შემჩნევა და დიაგნოსტიკა რთულია და არ არის ადვილი მით უმეტეს სულიერი სამ ერის სულიერი ღირებულებები მის სულიერი მდგომარეობა მართლაც დამსაფიქრებელ მდგომარეობაშია და მადლობა ღმერთს ყავს პირსეული ადამიანები გონიერი ადამიანები და კიდევ აი იმ ფილმში ერთი რამეა ეკლესიას მართლაც აქვს ზალა ერთი რო ღვთისგან აქვს ეს ზალა არა ის რომ რაიმეს პირადად ისეთ რამეს წარმოვადგენთ ჩვენ არამედ იმიტომ რომ ეკლესიის გარშემო ერთობაა მასში ერთობით ხდება ყველაფერი და თვითი ადამიანი თითოეული უცხოეთშიც მაინც დაგათითოებს ეს ცხოვრება ეკლესია რაღაც ძალა რომელიც გაერთიანებს მერტმა დაალოსოს უსმიდესი ჩვენი პატრიარქი მერტმა დაალოსოს ჩვენი საერა ხელისუფალნი რომელნიც უნიერი ადამიანები არიან დღესდღეობით თუნი ბიზინა და რომელნიც აი დიაგნოსტიკას დიაგნოზს ზუსტად უსვამენ ჩვენ ერს და თითოეულ ჩვენთაგანს რა შეგვიძლია რა გავაკეთოთ მარტო ეს საუბარი კი კარგია ეს ყველაფერი მაგრამ ერთი რამ მაინც ვიყოთ მზად თუ კი აი ეს ადამიანები ვისაც საქვთ ძალა ვისაც ყოველდღე ამის ხედვა რომ დაინახეს ეს ყველაფერი და ისინი ამ ყველაფერს შეეცდებიან რომ ეს ყველაფერი მოწესრიგდეს და აღდგეს ჩვენ ვიყოთ მზად თითოეულს რაც შეგვიძლია ფილმშიც ითქვა თითოეულ ქართველზეა დამოკიდებული საქართველოს ყვავილდელი დღე თითოეულმა თავისი წილი გაიღოს საქართველოს ყვავილდელ დღეში და თუ კი ისევ დავთითოვდები და ვიფიქრეთ რომ მე რა შემიძლია ვიყოთ მზად ეს წამოწყება ანუ დაწყებულია ეს საქმე მადლობა ღმერთს მადლობა ამ ხალხს და
ვიყოთ მზად და ხელი მაინც გაუწოდოთ ამ დამარშვალ ხალხს ჭიქაწყალი მაინც მივაწოდოთ და თვითონ საქმე დაგვასაქმებს მადლობთ მეთმა დავუსოს ყველა და მეთმა დავუსოს